მეც მაქვს კითხვა. გაქვს რაიმე კანონმდებლობა, რომელიც არეგულირებს მაგას, უნდა იყოს თუ არა მითითებული, რაიმე ნიშნით დაფინანსებულია თუ არა ეს მასალა. ყველა ნიუს, რომელიც ჩვენთან არის განთავსებული, მითითებული აქვს, რომ გამავრცელებელი არის ერთადგის სახელმწიფო უწყება. ამ გონია რომ ეს პრობლემას წარმოადგენდეს ხო და ფინანსებული იქნება თუ არ იქნება მაგრამ რო გაიგოს ადამიანმა თქო სტუდენტებს ამბობთ არ ვიცი ხარ რამე მასწავლებელი გასაუბრენ ჩემ კარგო რას ნიშნავს არეგულარული პოლიტიკა ხელშეკრულება გვიდეს სახელმწიფო უწყებასთან და ამ შემთხვევაში მას ერის მითითება არ ჭირდება დაფინანსებული რომელიც არის ეს თავგებლოგია კნასიახლეები ნიშანი არ არის, უბრალოდ იქ თვითონ თემატიკა არის ისეთი, რომ ცოტსაცემი აშკარა. ენესი? ბატონო, ენესი რას ნიშნავს? აი, ენესი გაქვთ მითითებული ხშირად. ხო, ენესი, განმარტება მე მგონი არ ამას აკეთებს. ერი დამკვიდრებულია მედიაში, რომ ესე დაკითხველი ჩემი აზრით მიწეული უნდა იყოს. ეს არის რეკლამა და დაფინანსებული ინფორმაცია. Thank you.